თქვენ ახლა გადავიდეთ ევროპარლამენტის არჩევნების შესახებ და დაიწყოთ საუბარი თუ როგორ მუშაობს ეს სტრუქტურა, რომ გავაცნოთ ასე ვთქვათ მაყურებელს, ვის ირჩევენ, რამდენი ხნით და სად და როგორ აძლევენ ხმებს მოქალაქეები. ევროპარლამენტი გახლავთ პირდაპირ წესით არჩეული სტრუქტურა, ევროპის 28 ევროკავშირის 28 წევრი ქვეყნის მოსახლეობა ირჩევს მას პროპორციული საარჩევნო სისტემით. ისინი ირჩევენ ევროპარლამენტს 5 წლის ვადით და უამრავი მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს ამ სტრუქტურას. ევროკავშირის შიგნით იგი გახლავთ თანაკანონმდებელი ორგანო ევროკავშირის სხვა სტრუქტურებთან ერთად, ამავდროულად რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ევროკომისიის პრეზიდენტს, ანუ ევროკავშირის აღმასრულებელი, მეტწილად აღმასრულებელი სტრუქტურის მეთაურს. ლეონ, საინტერესოა როგორია არჩევნების შედეგები? შეგვიძლია, მე მგონი, გარკვეულწილად მაინც მძინასწარი მონაცემების მიხედვით მაინც შევაჯამოთ და ვიცით, რომ მანდატებისთვის იბრძოდა 7 პოლიტიკური გაერთიანება, მათ შორის 4 იყო მკაფიოდ პროევროპული. როგორი იყო მათი შანსი, წინასწარი განწყობა როგორი იყო და რამდენად გამართა ეს ბოლოდინები? ევროპარლამენტის არჩევნებმა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება გამოკვეთა, გაიზარდა არჩევნებზე მიმსვლელთა რაოდენობა. წარმოიდგინეთ, დღეს მსოფლიოში საუბრობენ, რომ ევროკავშირი არის მომაკვდავი სტრუქტურა, მისი ბიუროკრატია ჭამს მის არს და ასე შემდეგ, აკრიტიკებენ ხშირად სამართლიანად და გონიათ, რომ ხალხისგან აბსოლუტურად დაცილებულია სტრუქტურა, მაგრამ აი ღვთის წყალობით ძალიან სერიოზული მონაწილეობა იყო ამ არჩევნებში, ბოლო 25 წლის განმავლობაში ასეთი მაღალი შედეგი მონაწილეობის თვალსაზრისით არ დაფიქსირებულა. 400 მილიონზე მეტი ამორჩევლიდან 51% გამოცხადდა საარჩევნო უბნებზე. რაც შეეხება ზოგად შედეგებს, ნუ თქვენ კითხვით, ჩამოთვალეთ 7 პარტია მონაწილეობდა და ასე შემდეგ, გაცილებით მეტი პარტია და მონაწილეობდა ამ არჩევნებში, ზოგიერთი არ ასოცირდება ევროპულ რომელიმე ევროპულ პარტიულ ოჯახთან, ასე რომ ესე მკაფიოდ ამას ვერ ვიტყვით. რაც შეხება შედეგებს, პირველი შედეგი, რაც გამოიკვეთა ამ არჩევნების შედეგად, უფალთ ის, რომ სოციალ-დემოკრატიული და ქრისტიან-დემოკრატიული პარტიული ოჯახები აგრძელებენ დაცემას, აგრძელებენ ვიზიში ყოფნა. ეს პარტიები შეგახსენებთ, რომელიც დავიდნენ ღირებულებათ უნივერსალიზაციის გზით, ანუ თანამედროვე ნეოლიბერალურ სისტემაში ჩვენ ერთმანეთს გავართ, იდეოლოგიებს შორის განსხვავება არ არსებობს და ასე შემდეგ, დაახლოებით აი ამ გზით მიდის ეს ორი პარტიული ოჯახი და მათ დაკარგეს უმრავლესობა ევროპარლამენტში. ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად დაფიქსირდა შემთხვევა, რომ მთავარ ორ პარტიას, ქრისტიან-დემოკრატიულ და სოციალ-დემოკრატიულ ოჯახს, უმრავლესობა არ ყავთ ევროპარლამენტში. და ვინ იმარჯვებს ამ არჩევნებში? ვინ არის ყველაზე წარმატებული ამ არჩევნებში? ამ არჩევნებში წარმატებულები არიან სწორედ იდეოლოგიაზე, ღირებულებებზე ორიენტირებული პარტიები. აი მაგალითად ნახეთ მწვანეთა პარტია, რომელიც ამბობს, რომ მთავარი ევროპული თემა ეს არის კლიმატის ცვლილება და გლობალური დათბობა. ისინი ახერხებენ 20 დეპუტატის თუ 22 დეპუტატით მეტით შეყვანას ევროპარლამენტში და გერმანიაში მათ მიაღწიეს რეკორდს, თავისი ისტორიული რეკორდი დადეს, რეკორდული მაჩვენებელი დააფიქსირეს და 20%-იან მაჩვენებელს გადაცდნენ არჩევნებში. საფრანგეთში მეორე ადგილზე გავიდნენ და ასე შემდეგ. ლევან, რომ მივყვეთ აი თითოეული ქვეყნის მაგალითს და დავიწყოთ ტერეზა მეისა და ბრექსიტის გავლენის შესახებ საუბარი, იმის გამო, რომ ევროკავშირის დატოვება დაწესებულ ვადაში ვერ მოახერხა, დიდ ბრიტანეთმა არჩევნებში მონაწილეობა მიიღო. და ბრიტანეთში ჩატარებული არჩევნებში გამარჯვება ნაიჯელ ფარეჯის მიერ შექმნილმა ახალმა ბრექსიტის პარტიამ მოიპოვა. ზოგადად, რომ ვისაუბროთ, მანამდე ამ მოვლენებამდე, ასე ვთქვათ, გადადგა ტერეზა მეი. იყო თუ არა მოსალოდნელი ეს ფაქტი და რეალური არის თუ არა საუბარი იმის შესახებ, რომ რუსეთის ჩარევა არსებობს აი ამ მიმდინარე პროცესებში? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. თქვენ მაძლევთ წინა პასუხის გაგრძელების შესაძლებლობას. მე დიდი ბრიტანეთის პოლიტიკაში ვერ ვერკვევდი და დეტალურად ვერ გეტყვით იქ ტერეზა მეის გადადგომას და სხვა მსგავს საკითხებს, მაგრამ აი დიდი ბრიტანეთში ციგივე გამოჩნდა, ხო, ერთი წყრიპ წვანე იდეოლოგიური პარტია, რომელზეც საუბრობდი და ასევე ძალიან გამოკვეთილი იდეოლოგიური მიმართულებები აქვს.
ვთქვათ, ნაიჯელ ფარაჯის პარტიას, ის არის ევროსკეპტიკური ღირებულებების მქონე პარტია, ნაციონალისტური, ასე ვთქვათ, ზოგიერთი შეხედულების მქონე პარტია, აქაც იდეოლოგიურმა ნიშანმა გადამწყვეტი როლი ითამაშა და სრულიად ახლად შექმნილმა პარტიამ მოახდინა, ასე ვთქვათ, მიწის ძრა დიდი ბრიტანეთის პარტიულ სისტემაში, იმიტომ რომ ლეიბორისტები და ტორები, ანუ ტერეზა მეის პარტია, არიან 10%-იან ნიშნულს ეთამაშებიან, ტორები კიდე 8%-ზე არიან ჩამოსულები, ასე რომ აი ამ ახალმა პარტიებმა, ძალიან კაპიო პოლიტიკური პოზიციის მქონე პარტიებმა, თავის წარმატებას მიაღწიეს აი დიდი ბრიტანეთის მაგალითზე. და ეგ რაც თქვენ აღნიშნეთ, არის უდაოდ პარადოქსი, ხომ? ევროპა სკეპტიკოსები ეწინააღმდეგებიან ევროკავშირის განვითარებას, მის არსებობას, მხარს უჭერენ თავიანთი ქვეყნების ევროკავშირიდან გამოსვლას, მაგრამ მათი მთავარი ტრიბუნა არის ევროპარლამენტი ხოლმე, იმიტომ რომ ისინი ეროვნულ პარლამენტებში ვერ ხვდებიან, თემთა პალატაში ვერ ხვდებიან და თავიანთ მთავარ ტრიბუნად იყენებენ ხოლმე ევროპარლამენტს. და ნაიჯელ ფარაჯი შეიძლება ახალი პარტიით გამოდის არჩევნებში, მაგრამ ის ახალი სახე არ არის, რამდენიმე ათწლეულია იგი დიდი ბრიტანეთის დამოუკიდებელი პარტიის სახით, დამოუკიდებლობის პარტიის სახით ევროპარლამენტში პოზიციონირებს. და აი კიდევ ერთი იდეოლოგიური გამარჯვებული აი ამ არჩევნებში გახლავთ ლიბერალები. ლიბერალები, რომლებმაც თქვათ ალიანსი შექმნეს პრეზიდენტ მაკრონის პარტიასთან, რანგებთან ერთად და დღეს ლიბერალურმა პარტიამაც უდიდესი, ასე ვთქვათ, შედეგები აჩვენა და 100-ზე მეტი წარმომადგენელი ეყოლებათ ევროპარლამენტში. ასე რომ ლეონ მარლენის პარტიამ, რომელმაც გაუსწრო მაკრონის პარტიას ამომრჩეულ თანხმების რაოდენობით, მოიპოვა როგორც ვთქვით უპირატესობა. საინტერესოა რა იყო თქვათ მაკრონის ეს მთავარი შეცდომები, რომელმაც გამოიწვიეს მსგავსი შედეგი და რა ძალა ექნება თქვათ ლაპენის პარტიას ამავდროულად. ლეონთან ვეცდებით ისევ კავშირის აღდგენას. ლეონთან ერთად საუბრობდით ევროპარლამენტის არჩევნების შესახებ, განვიხილავდით საფრანგეთის შემთხვევას, სადაც მარი ლეპენის პარტია მოიპოვა უპირატესობა და მხარდაჭერა 23%-ის ამომრჩევლების. და ამ ფაქტის შეფასება უნდა გთხოვოთ. ლეონთან კავშირი ისევ გაწყდა. საინტერესოა როგორი იქნება და რა ძალა იქნება მარი ლეპენის პარტიას და ასევე საინტერესოა რა მიქონია გავლენა ამ მრჩევლზე. ლეონთან ერთად შევაჯამებთ მაკრონის შეცდომებს, რომელიც მიიყვანა ამ მრჩევლზე პრინციპში აი ამ გადაწყვეტილებამდე. 22.5% ჰქონდა მხარდაჭერების რაოდენობა მაკრონის პარტიას. ლეონ, გესმით ჩვენი ხმა? ეს მე გავიგონე თქვენი შეკითხვა, ეს მარტო ფრანგული ფენომენი არ არის, თელს ევროპაში ასევე წარმატება მიაღწიეს აი ამ პოპულისტებმა. მარტო საფრანგეთში არა, თქვენ რომ ნახოთ ბელგიის შედეგები, ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ შემაშფოთებელი შედეგები, ვიდრე ბელგიის არჩევნებში ორივე პირველი და მეორე ადგილები ევროსკეპტიკურმა და ნაციონალისტურმა ძალებმა დაიკავეს. უნგრეთში, პოლონეთში ესეთი შედეგები ანაჩვენები, დიდი ბრიტანეთის მაგალითი ვახსენეთ და ეს არის საერთოდ თქვათ საერთო ევროპული ფენომენი, იმიტომ რომ ევროპაში არიან ადამიანები, ჯგუფები, რომლებიც ასე ვთქვათ ევროკავშირის რეგულაციებს, ევროკავშირის წესრიგს ეწინააღმდეგებიან და სურთ უკან ერის სახელმწიფოებისგან დაბრუნება და აი ამ ეკონომიკური კრიზისის, მიგრანტთა კრიზისის ფონზე ისინი ახერხებენ დამატებითი ამორჩევლების მოძიებას. ის ხოლმე და ნუ ეს უკვე წლებია გრძელდება და მარი ლეპენი ფაქტობრივად უკვე კლასიკური მოთამაშეა ველზე, როგორც წესი ტრადიციულად ის ევროპარლამენტის არჩევნებზე სერიოზული შედეგებით გამოდის ხოლმე. ლეონ, რა შეეხება გერმანიას, რა გვაჩვენა არჩევნებმა გერმანიაში და რა შედეგებით დასრულდა, რომ შევაფასოთ ეს ქვეყანას? გერმანია არის ევროკავშირის ყველაზე დიდი ქვეყანა, შესაბამისად ყველა ევროპული ტენდენცია აისახა თავის მხრივ გერმანიაზეც, ხომ? მე უკვე ვახსენე, რომ მწვანეთა პარტიამ რეკორდული მაჩვენებელი დადო და სოციალ-დემოკრატები აგრძელებენ კრიზისს. სოციალ-დემოკრატიული პარტია გერმანიის არის 150-ზე მეტი წლის, წარმოიდგინეთ, და ამ 150 წლის განმავლობაში მან პირველად აიღო 20%-ზე ნაკლები მაჩვენებელი. 15%-ის ძლივს გადაცდნენ ისინი. ასევე დიდი დანაკარგი აქვს, 7%-იანი დანაკარგი აქვს ანგელა მერკელის
პარტიას. და წარმატება მოიპოვეს აქ მწვანეებმა და მეორეს მხრივ გაუმჯობესეს თავისი შედეგი მემარჯვენე პოპულისტებმა. ასე რომ აქაც აი ევროპის საკითხში, ევროპარლამენტის საკითხში, ასე ვთქვათ, მთავარი თემები დაპირისპირებისა იყო აი მულტიკულტურალიზმი და მათი მოწინააღმდეგეები. მიგრანტებს კარს ვინც უღებს და ვინც უხურავს, ასე ვთქვათ, კარებს ამ მიგრანტებს, ვინც ევროკავშირის მომხრეა და ვინც ვთქვათ ერი სახელმწიფოებისკენ დაბრუნების ინიციატივით გამოდის. და სწორედ ამ პარტიებმა, რომლებიც აი ამ ორ პოლუსზე დგანან, მიაღწიეს წარმატებას ერთი მხრივ მწვანეებმა, როგორც მულტიკულტურალისტებმა და მეორის მხრივ ვთქვათ AfD-მ, ალტერნატივა გერმანიისთვის, რომელიც აი ამ კონსერვატიულ პოზიციებზე დგას. მაგრამ თქვენ იცით, რომ ავსტრიაში დიდი სკანდალი მოხდა და იცით, ჩანაწერები გავრცელდა ავსტრიის ვიცე-კანცლერის მონაწილეობით, ის თავის სტრახეს პარტია მაინც შეძლო თავისუფლების პარტიამ 17% მოპოვება, როგორ ფიქრობთ, რომ არის მოქმედა ამ სკანდალმა? ამ სკანდალმა მაინც იმოქმედა, მაგალითად AfD-ზე გერმანიაში, უფრო მეტად გერმანულ პარტიაზე იმოქმედა, გერმანულ მემარჯვენე რადიკალურ პარტიაზე იმოქმედა აი ამ შტრახეს, ასე ვთქვათ, კადრებმა, ვიდრე თვითონ AfD-ზე. თუმცა AfD-ს მდგომარეობაც ძალიან გართულებულია და იქ AfD-ს ნაცვლად მემარჯვენე ამორჩეველმა ქრისტიან დემოკრატებს დაუჭირა მხარი. და კიდევ ერთი დეტალიცით რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ აი გერმანია რო ახსენებთ თქვენ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თუ შევხედავთ ამომრჩეველს თავისი ასაკობრივი ცენზის მიხედვით, ხომ? აი მომავალი თაობა 30 წლამდე მოქალაქეებმა, ძალიან 30 წლამდე მოქალაქეების თითქმის 40%-ა ხარი დაუჭირა მწვანეთა პარტიას და სხვა დიდი პარტიები, რომლებიც არსებობენ ევროპაში, ახალგაზრდებს შორის ფაქტობრივად ძალიან დაბალი მხარდაჭერით სარგებლობენ. ეს არის სიმპტომი იმისა, რომ პოლიტიკა მომავალში კიდევ უფრო მეტად შეიცვლება და აი ამ კლასიკურ პარტიებს კიდევ უფრო მეტად გამოეცვლებათ ნიადაგი თვისინი. ეს ცვლილებები ჩვენს ქვეყანაზე რამდენად იმოქმედებს, როგორ ფიქრობ? ვიცით რომ და ველოდებოდით პრინციპში, რადგან ვიცით რომ ძალიან ბევრ ამას გადაწყვეტავს, იგივე თქვა ფინანსების მოწოდების მხრივაც, საინტერესოა თქვენი პროგნოზი როგორ შეიძლება იყოს, რა შეიძლება ჩვენ ქვეყნისთვის აი ამ არჩევნების შედეგებით თუ იმსჯელებთ? ამ არჩევნების შედეგებით ერთის მხრივ სამწუხაროა ჩვენთვის, რომ აი მემარჯვენე რადიკალური ძალები მეტნაკლებად გაძლიერდნენ, იმიტომ რომ როგორც წესი ისინი არიან, თქვათ, მხარდამჭერები რუსეთთან აქტიური ურთიერთობის, თქვენ იცით აი ტრახეს მაგალითი, იგივე მარი ლეპენის მაგალითი და სხვებიც, მაგრამ მე იმეც ვაძლევს ის, რომ მწვანეები ძალიან სერიოზულად იქნებიან ევროპარლამენტში წარმოდგენილნი და მწვანეები მთელ მსოფლიოში ყველა ფორმის იმპერია ის ძალიან აქტიურად ეწინააღმდეგებიან და მწვანეთა პარტიის წარმომადგენლები, ევროპარლამენტარი წარმომადგენლები, აი აღმოსავლეთის პარტნიორობაზე და ახლო აღმოსავლეთზე ყოველთვის ზრუნავენ ხოლმე. უბრალოდ ჩვენს ხელისუფლებას მოუწევს ევროპარლამენტის ახალ კონფიგურაციაში თავისი მხარდაჭერების აღმოჩენა. ჩვენ ხოლმე აი ამ ახალი შემადგენლობით რამდენად იფიქრებს ევროპარლამენტი გაფართოებაზე და აი ამ ახალ წარმომადგენლებთან როგორ შეიძლება დროულად დავამყაროთ შესაბამისი ურთიერთობები? სამწუხაროდ და ჩვენ დასაუბედუროთ და საქართველოსთვის დასაუბედუროთ, ჯერჯერობით ევროკავშირის თავისი ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს მოსაგვარებელი და ამ გაფართოებაზე არ ზრუნავენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცა კურსი უნდა შევცვალოთ და ასე შემდეგ. ჩვენი კურსის გასამტკიცებლად აუცილებელია, რომ ყველა ამ ახალგაძლიერებულ ფრაქციაში საქართველოს თავისი ლობისტი ყავდეს და ამ მიმართულებით საგარეო საქმეთა სამინისტრო ცალკე უნდა მუშაობდეს და ალბანეთში წარმოდგენილი პარტიები ცალკე უნდა მუშაობდნენ. ჩემი დაკვირვებით, ჩვენ მხარდამჭერები ყავს მხოლოდ ქრისტიან დემოკრატებსა და სოციალ-დემოკრატებში და აი ამ ახლად გაძლიერებულ პარტიებში სერიოზული მხარდამჭერი საქართველოს მცოდნე ევროპარლამენტარები ძალიან ცოტანი არიან და აი მათთან კავშირების გაძლიერება და ამყარება ალბათ იქნება ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ამ ევროპარლამენტის არჩევნების შემდეგ. და ასე ხერხებს ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა ლევან თქვენი საუბრისთვის. დავამატებ, ერთ დეტალს დავამატებ.
თქვენებათვის. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე ის თუ ვის აირჩევს ევროპარლამენტი ევროკომისიის პრეზიდენტად, იმიტომ რომ ბატონი ჟან-კლოდ იუნკერი აღარ აპირებს კენჭის ყრას და აი აქაც საქართველოს სიფხიზლე მართებს, იგივე მანფრედ ვებერი იქნება ეს თუ მარგარეტ ვესტეგერი აი ამ ლიბერალ თუ კონსერვატორ კანდიდატებთან, ასევე საქართველოს თემატიკა ნაცნობი უნდა იყოს და ამ მიმართულებით მუშაობაც გასააქტიურებელი იქნება. დიდი მადლობა. პოლიტოლოგი ლეონ ლორდკი ფაინზე გვესაუბრებოდა Skype-ის საშუალებით ევროპარლამენტის არჩევნების შესახებ.